მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი Brawl Stars-ის ვიდეოთი. მოკლედ ესეთი რაღაცები ხდება. დღეს გადავწყვიტე რომ ვიყიდო ახალი სკინი შოპში, ბლინგების შოპში. ძალიან მაგარი სკინია და იმიტომ გამოგვივა ძალიან კარგი ვიდეო, თან გავტესტავთ ახალ სკინს და პლუს გავხსნით, რასაც გვაჩუქეს, მე მგონი სტარდროპები და ქაოს დროპიც იქნება. შევიდეთ ახლა პირველ რიგში შოპში, გადავიდეთ აი აქ ჩვენ ბლინგების შოპში და ვნახოთ. ნუ აქ არის სენდის ძალიან მაგარი, ელ პრიმოსი და რომელს ვიყიდი ახლა აქეთაც კი არის, მაგრამ ვყიდულობ მოკლედ აქედან სტუს აი ამ სკინს, რომელსაც მოყვება ერთი დემონ სტარდროპი, ერთი ქაოსი, სამი ჩვეულებრივი სტარდროპი. ვნახოთ, მოდი პირველ რიგში ვიყიდოთ, ბევრი რო არ ვილაპარაკო. მინდოდა სტუზე ახალი სკინი, ნუ მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა. ორი სკინი? ვერ მივხვდი, ანუ მე მეგონა ერთი და მითიკი პირველზე. მე მეგონა მხოლოდ ერთს ვიყიდი და თურმე ორი სკინი ვიყიდეთ, ორი წუთი ვერ მივხვდი ეხა, შეიძლება ორი სკინი 9000 რომ მქონდა, მაგიტომ იყიდა. მოდი ქაოსი გავხსნათ ეხა, ნახოთ ქაოსი და რა ამოვა, გაორმაგა და ნუ სუპერ ერი გაორმაგებული, ესეთი გამოვიდა და ბოლო დემონ სტარდროპი გავხსნა და რა ხდება? არა, ორი სკინი მოგვივიდა 5000-ად თუ 4000-ად, სად არის სტუ ორი წუთით? ეს რიკო არის ორი წამით. ნახოთ სტუ, სად არის? აქ არის სტუ. სტუზე აი ეს სკინი და სად არის მეორე? სქვიკი იყო, ხო? სქვიკი აქ არის და სქვიქიზე მე მგონი აი ეს სკინი. მოდი გავტესტოთ ორივე სკინი სოლო შოუდაუნზე, ჯერ სქვიკი გავტესტოთ და შემდეგ სტუ. გადმოვედით მეჩზე და გავტესტოთ რა თქმა უნდა სტუს სკინი, რომელიც ეხა ვიყიდეთ. სროლის ეფექტი არაფერი, ძალიან დიდი განსხვავება. მოდი ვესროლოთ ეხლა და მოვკლათ მოწინააღმდეგე. მინდა გთხოვოთ ძალიან რომ არხი გამოიწეროთ, არ დაგეზაროთ არხის გამოწერა და ეს ვიდეოც დაალაიქეთ, ვეცადოთ ავიდეთ 200 ლაიქზე, რომ კიდევ დაიდოს ესეთი ვიდეოები. იმედია რომ ავალთ, ძალიან დიდი რიცხვი არ არის, შეგვიძლია ხშირად ავსულ ვართ 200 ლაიქზე. ვნახოთ, მოვკლათ ეს მოწინააღმდეგეც. ეხა გასროლის ეფექტს რაც შეეხება. რაღაცა სისვრის, რაც არ ვიცი დიდად რა არის. რაღაცა მცენარის ფოთლები აქვს, თუ არ ვცდები. და ფეთქდება, ნუ ლამაზი ეფექტები აქვს ასე თუ ისე, მაინტერესებს სუპერზეც და მოდი ვეცდები ყველანაირად ეხლა სუპერი ავივსო. 15000 გამომწერზე შეგახსენებთ, რომ თამაშდება სამი ბრაულ ფასი, ამიტომ ძალიან გთხოვთ მალე ავიდეთ. აუ აქ ემზი ყოფილა და რა გავაკეთე, ძალიან ცუდად ვითამაშე და ემზმა მომკლა. მაგრამ თასები არ დამკლებია, რაც მთავარია და ეხა უკვე ავიღებ სტუს და სტუთი ვითამაშოთ. სტუ ძალიან მიყვარს ეს ბრავლერი, მაგრამ სამწუხაროდ აკაჩული არ მყავს სტუზე ეს და ეს სკინი მაქვს და ჩვენი ახალი სკინი. ეფექტები ძალიან ლამაზია, აი ბაიკერი სტუ არის მე მგონი თუ არ ვცდები, ჩაცმულობითაც რაღაცა ისეთი და გადავიდეთ უკვე შემდეგ მეჩზე. დავიწყეთ მორიგი მეჩი ჩვენი სტუთიც, ვეცდები რა თქმა უნდა პირველ რიგში მოვიგო, არ მინდა წაგება და თასების დაკლება, სროლის ეფექტს რაც შეეხება. რაღაც ძალიან ბრჭყვიალა სროლის ეფექტი აქვს, ნათელი უფრო სწორად რაღაცა შუქივით. ნახოთ, სუპერი გამოვიყენოთ, სუპერს დიდად არაფერი ეფექტი არ აქვს, მოვკალით აქ ერთი ბრაულერი. ეხა შეიძლება მე მომკლან თუ არ გავიქცევი, რაც რა თქმა უნდა არ მაწყობს. მოდი ვეცდები გაქცევას, ცოტა დავიჰილო, რომ ბის წინააღმდეგა ვარ და შეიძლება ბის მოკვლა, მაგრამ ვნახოთ, ბოტი არ არის. როგორც ხვდები, მოდი გავიქცეთ, რამოდენიმე ტყვია გავარტყი, შევიდეთ ბუჩქებში, მაგრამ არ ვიჩქარებ. ფემი არის ზევით მხარეს, თუ მოვკალი ეს ბი, იცოდეთ, არხი უნდა გამოიწეროთ, აუცილებლად, ნახოთ, ძალიან ლოუ დავტოვე. არა, რა გავაკეთე, კარგი რა. და რა ხდება, მე მგონი მოკვდა? მაინც მოკვდა, აი კარგი რა, ძალიან ცუდად ვითამაშე. მაგრამ გავხსნა ჩვენი კუთვნილი სტარდროპი და მოდი ერთი მეჩი კიდევ ვითამაშოთ, რომ ვიდეო ესე ნუბური წაგებით არ დავასრულო. დავიწყეთ დღეისთვის საბოლოო მეჩი. ძალიან ცუდად მოვკვდი წეხან, ის ბიც მოვკალი, უბრალოდ ვიჩქარე, ძალიან ცუდად გავრაშე. ვეღარ გავთვალე, რომ ბის ის ძლიერი მთავარი სროლა იქნებოდა, თორე ეგ რო გამეთვალა, აღარც გავრაშავდი. აქ გაქრა ჩვენი მოწინააღმდეგე ლილი, მაგრამ დავეწიეთ და ნუ წესდარიგით უნდა მოვკლა ეხა ძალიან მარტივად. არ არებს, არ აზრი არ აქვს ხალხო, არ მინდა. ძალიან ცუდად ვთამაშობ და ვიდეოში ძალიან ნუბი გამოჩნდები, ამიტომ მირჩევნია რომ დღევანდელი ვიდეო აქ დავასრულოთ. იმედია რომ მოგეწონათ, ძალიან გამიხარდა, ძალიან იაფი იყო და ძალიან მაგარი სკინი გამოვიდა. შევაგროვებ კიდევ რა თქმა უნდა ამ ბლინგებს, რომ კიდევ ვიყიდო შემდგომში. ამ შოპში ბლინგებით, აი ესეთი სკინები, ძალიან კარგი სკინები გამოდის და ძალიან კარგი რაღაცები გამოდის ხოლმე. ეხა 3800-ად კიდე შემიძლია რომელიმე სკინი ავარჩიო აქედან და ვიყიდო, მაგრამ სამწუხაროდ მაგდენი არა მაქვს და შევინახავ მომავლისთვის. მადლობა ვინც ყურებდით ამ ვიდეოს, ძალიან გთხოვთ კიდევ ერთხელ ვაცადოთ 200 ლაიქზე ავიყვანოთ, ასევე მთელი გულით მინდა გთხოვოთ, რომ გამოეწოდოთ არხი, რომ ჯერ 14,000 გამომწერზე ავიდეთ და მერე 15,000 გამომწერზე. ეხლა კი დაგემშვიდობებით, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.